სალამი მეგობრებო, დღეს გეოლოგები იყენებენ თანამედროვე ტექნოლოგიებს. სატელიტური სურათები, გეოფიზიკური გაზომვები და მაგნიტური ველები აჩვენებს მიწისქვეშა სტრუქტურებს. ეს მეთოდები ეხმარება გეოლოგებს ზუსტად განსაზღვრონ, სად ღირს ბურღვის დაწყება. ტექნოლოგია ამცირებს რისკს და დაზოგავს დროსა და ფულს. გამოიწერე, დაალაიქე და გააზიარე რათა ბევრმა ნახოს ეს ვიდეო და ერთად გავიგოთ გეოლოგიის და ზოგადად დედამიწის შესახებ. სალამი მეგობრებო, დღეს გეოლოგები იყენებენ თანამედროვე ტექნოლოგიებს. სატელიტური სურათები, გეოფიზიკური გაზომვები და მაგნიტური ველები აჩვენებს მიწისქვეშა სტრუქტურებს. ეს მეთოდები ეხმარება გეოლოგებს ზუსტად განსაზღვრონ, სად ღირს ბურღვის დაწყება. ტექნოლოგია ამცირებს რისკს და დაზოგავს დროსა და ფულს. გამოიწერე, დაალაიქე და გააზიარე რათა ბევრმა ნახოს ეს ვიდეო და ერთად გავიგოთ გეოლოგიის და ზოგადად დედამიწის შესახებ.